მოგესალმებით, მეგობრებო. შუალედ ორი ჩართვა გქონდა. ეს უკვე დასრულებული სახე. ხვალ იქნება აქ უკვე მაგისალები დამონტაჟებულია, რადიატორები დაფიქსირებულია, რაც ჩვენი აუცილებელი მოთხოვნილება ნორში გასრულებულია. დაისხმება სტიაშკა, ამოიქოლება ამოსვლა. ეგეთწოდებული ამოსვლები რადიატორი. მილები, მაგისალური მილები, ხედავთ ხო, კაუჩუკში შებოთული, დაფიქსირებული აუცილებლად. მაგისალური ცხელი ცივი გამოდის პრინციპში უფრო სწორად კი ბატონო ცხელი ცივი ეს გამოდის გათბობის კონტურების დაფიქსირებული და პლუს რეცირკულაცია კაუჩუკი აუცილებლად არ გავიწყდება ეგეთ წოდებული არა უფრო სწორად დიფუზია აქტუალურია შემოდივართ მოთახი მაგისალები კოლექტორებიდან გამოსული მეორე სართულიდან პირველ სართულზე უფრო სწორად პირველ სართულიდან მომავალი ჩადის აი ამ სექტორში აქ სტიაშკა არის გათვალისწინებული ისე რომ თქვენ ეს არეალი იფარება დაფიქსირებული აუცილებლად ამოსებული რომ დასმის პროცესში ქვემოთ სიაშკა არ გადაისხას დაფიქსირებული რადიატორი ან სიგძეში მოთხოვნილების და შესაბამისად აქ იქნება ტელევიზორის სექტორი შუმ ყოველ რადიატორების შესაბამისობაში არსებული სისტემა გვექნება ეგრეთ წოდებული დელტა 50 გრადუსი, ანუ PCA 50, 40, 22, 23 გრადუსი. შესაბამისად, გათვლა შეიძლება არის ნაწარმოები თავის დანაკარგებით. საერთოდ ყოველ პრინციპში არის ნაწარმოები, ყოველ უნდა იყოს სისტემაში რადიატორები შესაბამისი სიძლავრის და მიხედვით. ვიტრაჟი 1, კუთხოვანი, ვიტრაჟი 2, კარები გასასვლელი 3, მეორე სართულია შემოსასვლელი სექტორიდან. საკმაოდ არის მანძილი, იმიტომ რომ შემოსასვლელ სექტორში არაფრის დამონტაჟების საშუალებაც, პრინციპში საშუალებაც არ უფრო სწორად განლაგება ისე ხდება, რომ არც არის აუცილებლობა და მოთხოვნილების და შესაბამისად ეს არის საკმარისი. არ გავიწყდება დელტატე 50. სექტორი 1-ის ეს განლაგება არის, შეტანილი არის მასალა, იმიტომ რომ ხომ, როგორც გავიმეორე, ეს მეორე სართულზე, მეორე სართულიდან მთლიანად, მეორე სართულიან პარჩე ისხმება. სტიაშკა გამზადებული არის მონაფერი, ამიტომ მაგისტრები ჩაღოლებული კანალიზაცია დაფიქსირებული, ინსტალაცია იქნება, ინსტალაცია პლუს ბიდე, საშხაპე ზონა, ეგეთ წოდებული სუშინკა, ანუ საშრობი, ხო, ვაგვირდებით, ხო, დაბულობები. იმის ალბათობაც, რომ არავინ არაფერი პრინციპში შემთხვევითაც ალბათობა ყოველთვის არის ამისი, ეს არ გახორციელდება, არის დაზარგუშკებული სპეციალური ეგრეთ წოდებული ზარგუშკები. მადლობა თერმომარს, მადლობა ლაშას. ტრაპი გათვალისწინებული არის, ეს ზონა უკეთდება იმის შემდეგ, როდესაც დაისხმება აქ, იმიტომ რომ საერთოდ ნორმა არის ყოველთვის ის, ვინც აკეთებს კაფელს, ეგრეთ წოდებულ კაფელს და მედლს, იმის განკარგულებაში არის, დაბოლოება წერტილები გვაქვს მითითებული, ხო? მოგვიდებით, ხო? ზარგუშკების, სპეციალურ ზარგუშკებს ვიყენებთ, დეკორატიულები, ეს სამონტაჟო, ეგრეთ წოდებული, ქვია დეკორატიული სამონტაჟოები, რომელიც დაფიქსირების შემდეგ, დამთავრების შემდეგ იხსნება და იგვაქვს უკან. დაფიქსირება ცხელი ცივი, ცხელი ცივი არ გავიწყდება მარცხენა ცხელი, მარჯვენა ცივი. კოლექტორული სისტემა გვაქვს განაწილებაზე, ავტომატური ხარის გამოშვება აუცილებელი არის, ეგრეთ წოდებული პადაშა აბრატკა. განლაგება ცივი წყლის კონტურები, ეს უკვე წყლის მომარაგებაში, ცივი წყლის კონტურები, ცხელი წყლის კონტურები. განაწილება ჩაფიქსირება, ვაკვირდებით, ხო, კაუჩუკის ამოსვლა, ეს არის აუცილებელი, ყოველთვის უნდა იყოს სექტორიდან ამოსული, ყოველთვის უნდა იყოს ამოსული სექტორი და სადაც ისხმება სიაშკა, სიაშკის ზემოდან უნდა იყოს. ჯერ ისეთი უნდა გამოჩნდეს, ეს არის ასისტი კაფიო მაგალითი იმისა და არსებული ნორმებს ეს ექვემდებარება. ადამიანმა უნდა დაინახოს და ჩაბარის შემდეგაც ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება კაუჩკი ანარჩის ზემოთ. ისევე როგორც ყველა დაბოლოებების შეფუთვები. კაუჩკი დაბოლოება, კოლექტორი დაბოლოებულია. შემოდივართ მეორე სექტორში, საძინებელი რადიატორი დაფიქსირებულია. მოგვიდებით, ხო? დაფიქსირებული არის სერტილები, განესილი კედლები, კიდევ ერთჯერ მეორებ, ხო? აუცილებელი მოთხოვნილება ჩვენი. ხედავთ, სადაც არის იდეალური ნული, დაფიქსირებული გვაქვს სერტილები. დასმის შემდეგ განხორციელდება ISO, დაისხმება სტიაშკა, დაფიქსირდება შესვლებში, ამოილესება, დაფიქსირდება, უკვე დაფიქსირდება სერტილების დაბოლოებები, მოიხსნება დატრიალება, ხო? უბრალო ბრავო შემთხვევა, ეს იხსნება ეგრეთ წოდებული ამერიკან K1 2 მოიხსნა რადიატორი, დაუმთავრეს სამეურვე სამუშაოები, დაფიქსირებულ ადგილას უკვე დაუმონტაჟეთ რადიატორი. აქაც ყოველთვის შესაბამისობაში ეს ასეთი ასპექტები არასოდეს არ ციცვლება. სველი წერტილი დამატებითი იქნა ეს განხორციელებული, ანუ შესაბამისად დამკვეთის მოთხოვნილების შესაბამისად, ნუ გარშოლ უნიტაზე
შემრევე ეგრეთ წოდებული ჰიგიენური და ხელსაბანი. დაწნახელი ყოველთვის, მიმეორე კიდევ ერთჯერ პრაის ჩვენ ვიყენებთ მხოლოდ პრაის დაბოლოებებს, ხო, ვაკვირდებით, ხო, პრაის დაბოლოებები და მითითებული დეკორატიულებითაც ცხელიცები. ის შემრევე არის უკვე დეკორატიულად ნორში როსტორდება დეკორატიული ეგრეთ წოდებული სტავკა აქვს და იქიდან უკვე გამოდის ყურმილი უკვე ფიქსირებადი სიგრძის და მიხედვით რომ იწვის უნიტაზის ზონას. ეგრეთ წოდებული ფანური მილი ეს იქნება გათვალისწინებული, ანუ რა არ მივიღოთ დათმეთი პროცესი, იქნება მეორე საფრთხე და გათვალისწინებული ეს საოცრებელი არის უკვე სეპტიკიდან. ამასაც იხილავთ ხო, სეპტიკის ზონა გვაქვს აქ. ხედავთ ხო და აი გამოსვლაზე ვაკვირდებით ხო, აი კანალიზაციიდან ნახეთ, გავატიდებ აი კანალიზაციის ზონიდან, აი ფანური მილი გამოყვება აი ამ სექტორს. ვენტილირება სეპტიკის შემთხვევაში საოცრებელი მოთხოვნილებაა. ესეც არ გავიკერდი, ესეც არ გავიწყდება მეგობრებო. შეიძლება შეგეძლოთ კიდე ეს კარიას, აი გამოსული სექტორიდან, აი როცა არ ახრომს გათვალისწინებული მშენებლობის პროცესში, აი ესეთი სიტუაციები, პრინციპში გამოუვალი სიტუაცია არსებობს, მაგრამ აი ესეთი შესაბამისობაში ხდება აი ესეთი სიტუაცია, იმიტომ რომ აქ არსებითი შემთხვევის სიტუაციის დამიხედვით, იქიდან გამოდის სექტორი, იმიტომ რომ ქვემოთ არის კუხნა, ვიხილავთ ამას პირველად უზრო ჩავალთ. ამიტომ ვანსესველი წეტილიდან გამოსვლა, რიგს შევავაცილოთ, გავდივართ წინა სექტორში და ამ მილის აკრეფას ქვემოდან პირველად უზრო ჩავალ, ამასაც განახლებთ, ხო? აკრეფილი 100-იანი, 50-იანი შეკრეფა ქვემოთ სექტორში, განაწილება ჩასვლა ქვემოთ. ის სოლი განსაკუთრებული 50-იანი ჩასული არის და აწყობა, ანუ სექტორული დაერთება განხორციელებული არის წერზე, მხოლოდ პირველ სათავზე, ამასაც ვიხილავთ, ქვემოთ ჩავალთ. ეს მეორე სექტორი, ანუ მესამე სექტორში იგივე რა არის? ანალოგია რადიატორის შესაბამისად სიმძრავის დამიხედვით, იმიტომ რომ გვაქვს ერთი კარები, ორი კარები და ვიტრაჟი, ამას თავში დელტატი არ გავიწყდება 50. ყოველთვის გვაქვს შესაბამისობაში. ჩვენი აწყობილი სისტემები ყოველთვის მეგობრებო არის დაბალტემპერატურიანი. გათვლების გარეშე სისტემებს არ ვახორციელებთ, ბოდიში და ტერმინოლოგია უნდა ვიხმაროთ თავის მოფხანით. რადიატორი მეტრიანი წავა თუ მეტრაუსიანი? ისეთი რადიატორი უნდა იყოს შეჩეული, რომელიც არის შესაბამისობაში ზუსტად იმ დელტა T50-ზე, განხორციელებული დანაკარგები, გამოთვლები და გამოთვლების შესაბამისად კრიტიკულ ტემპერატურის შემთხვევაში აწევა 60 გრადუსზე რომ მოუწიოს, უნდა იყოს გათვლა შესაბამისობაში ყოველთვის. ეს არიცნობა, ეს აქსიომებია. იგივენაირად ინდივიდუალურად ხომ აკვირდებით? განლაგება ყველანაირად თერაპია რიცხვება აქვს. სარეცხი მანქანა ხელსაბანი, უბრალოდ სარეცხი მანქანა ხელსაბანი, საშხაპე ზონა, ბიდე, ინსტალაცია. განლაგება იგივე ინდივიდუალური არის. მაგისტრალების შესვლა, კოლექტორული სისტემა ერთადერთი დეკორატიული მოუწია ამ სექტორში მოთხოვნილების და შესაბამისად, ესეც რატომაც არა. იგივენაირად ბიდე, ხო? ბიდე ინსტალაცია. იგივენა დაბოლოებები, დაბოლოებები ყველაფერი დაწნახელი უკვე ხვალისის უკვე მზად არის, მზადყოფნაში არის მეორე სართული და პირველი სართულის დასმის პროცესში. ჩავდივართ ახლა პირველ სართულზე. პირველი სართული, მეორე სართული გვაქვს, კომბინირებული სისტემა გვაქვს. ანუ აქ არსებულ სისტემაში გვექნება ჰელიოს სისტემას, მზის ენერგიის გამოყენება რაციონალურად, ეს ყოველთვის აქტუალურია, მეთოდე საგურამოში. ზემოთა კომბინირებული სისტემა იმიტომ არის, რომ ზემოთა მეორე სართულის გვაქვს რადიატორები, ქვემოთა პირველ სართულში რადიატორების გამოყენება საერთოდ არ გვაქვს, იმიტომ რომ მისი მოთხოვნილების და შესაბამისად ფართი იზოლა იმის საშუალებას, რომ განახორციელოთ იატაკის გათბობის კონტურები. არსებითი იატაკის განტურ არსებითი იატაკის გათბობის კონტურების აი ასეთი შესაბამისობაში გვაქვს განახორციელებული არსებული ფართი, ანუ კუხნის ზონა იქნება გამოყოფილი აი სექტორი, აი გადავალიკეთ და გაჩვენებთ კუხნის ზონა, კუხნის სექტორი, ეგეწოდებული რაბუჩაა სიანა, ანუ აქ მუშა სექტორი, იქ დაბოლოებებზე არც აუცილებელი, იმიტომ რომ ის მოიქცევა ყოველთვის ავეჯის ქვემოთ და ესეც დაუშვებელი არის, ავეჯის გათბობა არ ჭირდება, ამიტომ ეს სექტორის გათვალისწინებლის შესაბამისად ეს არის ამიტომაც გამოტოვებული. სისტემურად სარეცხი მანქანა პასუდა მოიქა ჩურჩილის სარეცხი, ჩურჩილის სარეცხი ეს უკვე სტაციონარული აქ იქნება, ჩურებრივი სტაციონარული, სტანდარტული სტაციონარული ეგრეთ წოდებული ჩურჩილის სარეცხი, სარეცხი მანქანა დაბოლოებებზე კანალიზაცია გათვალისწინებული 1-2 ვაკვირდებით, ხო? ცივი გამოსვლა, იმიტომ რომ ჩურჩილის სარეცხს ცივი წყალი, სარეცხ მანქანასაც ცივი წყალის ცივი წყლის მიწოდების აუცილებლობა არის. აი ზუსტად ეს მილი არის საკანალიზაციო, რაც ზემოდან გაჩვენეთ, ვაკვირდებით, ხო? აი ეს 50-იანი ბოლოდან დაბოლოებები სექტორი დაერთება ეგრეთ წოდებულ სამკაბზე, ჩამოსვლა სიანზე, განაწილება. აი ზუსტად ეს რიგელი არის. ამ შემთხვევაში ზემოთ, რაც გაჩვენეთ, რომ არ გადმოსულიყავით მუხრით, მოხდებოდით რიგელის იქითა სექტორში. იქითა სექტორიდან ჩამოიწევა და თქვენ წარმოიდგინეთ
მინიმუმს აღას 15-16 სანტიმეტრი და ამას უბოშ ანუ გაითვალისწინოთ ხოლმე დამკვეთებს ეკუთვნით ეს აქ არის დასხმა გაკეთებული და განხორციელებული ეგრეთ წოდებული კონტრკლონი ქვია რომ წარმოიდგინეს შესაბამისობაში როცა არის ფილადასმული 0-ში აქედან 0 აღებული და პირველ ხო 100-იანი მილი შესაბამისად ქანობი 1 მეტრში 1 სანტიმეტრი ამასობაში ამ დაშორებაზე აი ამ ნიშნულიდან ქონდა კონტრდაქანება ანუ აქ 0 წარმოიდგინეთ აქ 1 სანტიმეტრი მაგრამ აქედან 1 სანტიმეტრში კონტრდაქანება ქონდა აქ თან ფილა სურათაა დასმული ქანობი აქვს გამოგაკეთებული იქიდან აქეთ ამიტომ მოგვიწია ცოტა კრიტიკულად ჩამოწევა კანალიზაციის ქვემოთ ესეც უნდა გაითვალისწინოთ შეფუთვა აუცილებელია კაუჩუკის თვიწებოვანი აი ამას ვიყენებთ აი ამას მასალა ზუსტად აი თვიწებოვანი მასალა აი ამით კეთდება იზოლირება, ხმის ჩახშობა და კონდენსატის წარმოქმნის ალბათობას გამორიცხული იქნება. ეს კუხნის სექტორს რაც შეეხება, იატაკის გათბობის შემთხვევაში, აქ გვაქვს განაწილებაში 5 კონტური. ვაკვირდებით, ხო, პირველი ეს არის კუხნის სექტორი, იმიტომ რომ ეს სექტორი იქნება გამიჯნული, რადგან იქნება ცუცით შევაცირებ, აი ეს იქნება გამიჯნული, ანუ სექტორი აქ იქნება დეკორატიული სტეკლოპაკეტით გაკეთებული. პრინციპში რატომაც არა, გამწოვი აქ იქნება და კუხნის ზონაში რაც არ უნდა იყოს, პრინციპში არის იმის ალბათობა, რომ სუნი მივიღოთ ზალა ხო დასასვენებელ ზონაში. ამიტომ გამიჯნული იქნება, ამიტომაც არის გამიჯნული, რომ ეს კონტური გვაქვს განცალკევებული. იდეალში დაგუშდა, იმიტომ რომ 5 კონტური, ხო, 1 2 3 4 ბოლოში და აი მარჯვენა მხარეს რო შევალთ, იმასაც გაჩვენებს 5 კონტური. ხუთი კონტური იდეალურად პაუსემისეთ ანუ 80-80 მეტრიანი კონტურები. ეს არის საერთოდ იდეალური მიღებული ნორმები, სტანდარტები, ანუ რასაც არ დაჭირდება ბალანსირება, თქვენ წარმოედგინეთ და თანამრად იქნება ტემპერატურა რეჟიმზე გასული. ამ რეჟიმზე იატაკის გათბობის შესაბამისობაში ყოველ სახის გასათვალისწინებელი არის ეგრეთ წოდებული დელტა. დელტა იქნება 40-35, ანუ 40 მიწოდება ეგრეთ წოდებული აბრატკაზე 35 გრადუსი. შესაბამისობაში დანაკრაკების დამიხედვით არ გავიწყდება ხო იატაკის კონტურების და დაშორების აი მილებს შუა დაშორება ყოველთვის არის პირდაპირ პროპორციული დანაკარგებთან. არ არის ისე იატაკის გათბობა გავაკეთეთ იმუშავებს არ იმუშავებს. კი, იმუშავებს, მაგრამ რანაირად იმუშავებს დანაკარგების შესაბამისად თუ არა, აი ეს არის აუცილებელი. ამიტომ ჩვენ იატაკის გათბობის მეგონი ასეთ ეგრეთ წოდებულ პიროგს ძალიან ბევრი ხა რა ვიცი შემომიტევენ ხო როგორც ყოველთვის, მაგრამ ამასობაში აი როგორც უნდა იყოს განხორციელებული, აი ეს არის სრულსახოვანი იატაკის გათბობის კონტურები. რატომ ახლა აგიხსნით? ჯეროს ერთი, იმიტომ რომ გვაქვს ნახმარი ეგრეთ წოდებული ბაბიშკებიანი საერთოდ არა მიღებული პიველი, მეტუმეთეს როცა გვაქვს პიველი სართულში დანაკარგები 0-დან, ის ეგრეთ წოდებული ბაბიშკებიანი ხვდებით ხო, ვინც ასე ეგრეთ წოდებული მრგვალი ეგრეთ თავაკებიანი, რომელსაც აქვს საერთო სისქე 3 სანტიმეტრი, ჩასვლაზე მინუს 15 მმ, გამოგვივიდა კიდე 15 მმ. ეს არის ჯანსაღი 3 სანტიმეტრი პენოპლექსი, ამის სიმკვრივე, ჯერ ესეთი იმის სიმკვრივე არის, ბაბიშკები არის ეგეთ წოდებული 15, ნაკუპ 1 კუბზე სიმკვრივე, ამ პენოპლექსის სიმკვრივე გვაქვს 33, თქვენ წარმოიდგინეთ 33 კილოგრამი კუბზე. ანუ აი დაწოლა ხო, აკვირდებით ხო, აი ეს სიმკვრივე ამას ქვია პლოტმას. ეს არის აუცილებელი ხო? ნუ გაუძოს მითუმეტეს 0-დან. დანაკრაკები, ანუ იმის უკუ იატაკის გათბობის ინერციული და კონვექციის შესაბამისობაში უნდა ქონდეს ზემო და არა ქვემო. ამიტომ ამით და მითუმეტეს გვაქვს ნახმარი ეგრეთ წოდებული მულტიფოლი ხო, გაფენილი, ანუ დანაკრაკები მინუსში 0-ში საერთოდ გამორიცხულია. ეგრეთ წოდებული დემპფერული ლენტი ტემპერატურა ამორტიზირება ხო გაფართოების კოეფიციენტი არ გავიწყდება, ესეც აუცილებელი მოთხოვნილებაა. აი ეს არის ჯანსაღი იატაკის გათბობა, ჯერ იმიტომ რომ არის საწვალებელი, ხო, მაგრამ ერთადი პლუსი მულტიფოლის არის, რომ უკვე ნიშნულები გვაქვს, ნუ დაშორებები ხო, არსებული ფართვისი საკმარისი არის გამოთვლების და შესაბამისად 20 სანტიმეტრი მილებშუა დაშორება. მე თუ შემეკითხებით ხო, 15 სანტიმეტრია, 20 სანტიმეტრიანი არის სტანდარტული, 15 სანტიმეტრი და ალბათობა 20 სანტიმეტრი არის იგივე. სხვაობაში 10 სანტიმეტრი, 15 სანტიმეტრი და 20 სანტიმეტრი, ყოველთვის 20 სანტიმეტრი არის სტანდარტი. აი ეგრეთ წოდებული გერპონი ამას ქვია გარპონი, ხო, აი მას ხედავთ, ხო? ერთობა პიონფორში დაფიქსირებული არის განლაგება. იატაკის გათბობის კონტურების გვაქვს ეგრეთ წოდებული ულიტკა, ანუ ხო? ულიტკა ვიცით ხო რა არის? ულიტკა არის ხევა. ამასობაში ფართის და შესაბამისად აუცილებელი, აუცილებელი არა, შესაბამისი ფართისთვის ეს იყო მისაღები, ეგრეთ წოდებული უილიტკის ხვევა, რადგანაც ფართი როცა გვაქვს იმის საშუალება, ხო, ერთჯერდაჯერ კიდევ ვიმეორებ, როცა გვაქვს ფართი საშუალება, ფართო განლაგება, არის უფრო მიღებული ეგრეთ წოდებული უილიტკის, თორემ არა აქვს მნიშვნელობა, ბეჯოქონა ამაში, ასე ვთქვათ,
შემოსვა დებატებშიც იყო და ვითომ მარწმუნებია რომ თბური გამოცემა ეგრეთ წოდებულ ულიტკას უფრო უკეთესია ვიდრე ეგრეთ წოდებულ კიბეს ხო ზმეიკა გამორიცხულია ერთ და იგივე აქვს ერთი და იგივე დელტაზე ერთ და იგივე მომუშავე კონტურები ერთ და იგივე ფარზე მომუშავე კონტურები არის ერთ და იგივე დანაკარგების შესაბამისად თანაფარდობაში პირდაპირ პროპორციული არის ამას მტკიცებულობა არ შედება ეს აქსიომაა ვაკვირდებით ხო დემფერული და გაფართოების კოეფიციენტი არის აუცილებელი პერიმეტრში ყველგან განლაგება აი აქედან ამ რაკურსიდან ფანჯრებში შესვლა აუცილებელია იმიტომ რომ დანაკარგები მოხსნათ საბუხრე ზონა წინ განლაგება ფანჯრებთან ვიტრაჟებთან აუცილებელია წინა შესრულები იქაც იგივე შესაბამისად კარებთან თერმოსტატიკულ მართვაზე იქნება აყვანილი არსებული კონტურები იმიტომ რომ ერთი სივრცეა და განლაგება კოლექტორისას განახებთ ახლა პირველ სართულზე შევალთ იგი არ გვაქვს დასრულებული არის პირველი სართული მთლიანად კომუნიკაციები დასასმელად ვართ მზად ხვალი იქნება ხვალა წარმოებენ უბრალოდ ამ ობიექტზე იქნება დასმა სიაშკის აი კონტურები 1 ვაკვირდებით ხო 2 3 კუხნის ზონა 4 და შემოსასვლელი ეგრეთ წოდებული კორიდორი 5 5 კონტური 5 80 მეტრიანი იდეალური კონტურები განლაგება ვაკვირდებით ხო აი რას ნიშნავს ტრაბახის გარეშე კონტურების იდეალური განლაგება შესაბამისობაში ყოველთვის ტემპერატურული ლენტით პერიმეტრში აუცილებელი შესვლა ეგრეთ წოდებულ ვიტრაჟებთან დანაკარგების მოსა რო ხდებოდეს კონვექცია ჯანსაღი კონვექცია ეს აუცილებელია კორიდორიდან შემოსვლა აქეთელითი ზონა რაც არის აუცილებელი და რაც ხოდა მიღებული აი რადიატორი გვექნება მარტო აი აქ აი ეს საძინებელში პირველ სართულში დანარჩენი ფართი აი დანარჩენი ფართი თავის შემოსასვლელი კორიდორიდან არის იატაკის გათბობის კონტურებით ხუთი კონტური შესვლა ეგრეთ წოდებულ სოლიდეტელი გვაქვს დაბოლოება ხო ხელსამბანი საშხაპე ზონა ჩამოსვლა მაგისტრალების აკვირდებით ხო კაუჩუკით იგივენაირად კაუჩუკით დამუშავებული დაფიქსირებული რეციკულაცია ჩამოსვლა იქიდან კაფით ეგრეთ წოდებული კაფით კაფიო კომპონენტიანი პოლიურიტანის შეკროში კანალიზაცია საშხაპე ზონებისთვის ესეც დაფიქსირებული გვაქვს დაფიქსირებული მილები ეს აუცილებელია დაფიქსირებული წერტილის დაბოლოებები ეს აუცილებელია პრესფიტინგები ეს აუცილებელია შედივართ აქ ზონაში სპეციალურად არ მოხდა მილების იზოლირება საერთოდ ნორმა არის რომ მოხდეს იზოლირება რომ გადამეტებული აქ ჭარბი ტემპერატურული გრადაცია არ მივიღოთ მაგრამ არსებული ფართისთვის არ არსებული მონაკვეთისთვის როგორც განსაზღვრე ინსტალაცია ხო სველი წერტილი და საშხაპი ზონა იქნება ერთი ზონა ამიტომ შესაბამისობაში იქნება ახაც მინიმალიზებული ატაკის გათბობა გამოყენებული თავისი კონტური მაგისტრალური კონტურებით ხო შესაბამისობაში კანალიზაციის დაბოლოებები არის შეკრული და აქედან ჩავდივართ და გავდივართ გარეთ უკვე ზონა შემოსასვლელში ის აი ვაკვირდებით ხო წყლის განლაგების კოლექტორები აი ის პირველი სართულის და შემდეგი კონზები ატაკის გათბობისთვის აი ეს აქმა ტემპერატურ რეჟიმის შემთხვევაში აი აქედან იქნება წარმოებული თერმოსტატიკული კლაპანით აი ეს არის თერმოსტატიკული კლაპანით თერმოსტატიკული კლაპანზე იქნება დამონტაჟებული სალენოიდური ეგრეთ წოდებული სერვოპროცესორს უზახიან კლაპანი მე თუ შემეკითხებით მეტილი ნიშნავს მივიღეთ თერმოსტატიდან და განხორციელდება აქედან დაკეტვა არსებული ზონის ანუ ტემპერატურის მართვა საერთო ზონა გვაქვს და განლაგებაში ტემპერატურული მართვის რეჟიმი უნდა იყოს ყოველთვის შერჩეული ისეთი ადგილი სიმაღლე უნდა ქონდეს ნეიტრალური კუთხესთან ახლოს მიმავალი 150 სიმაღლე აი ზუსტად ეს გვაქვს ეს თერმოსტატე გამოყენებული ვაკვირდებით ხო აი თერმოსტატიკული კედელთან დაშორება შესაბამისობაშია ტემპერატურ მოხსნაში ცდუნება არ გვექნება 150 იატაკის გათბობის შემთხვევაში ყოველთვის არის აუცილებელი რომ სიმაღლე ქონდეს 150 რომ მოხდეს განხორციელდეს სწორი ტემპერატურის მოხსნა ხო თერმოსტატიკული მართვა დავაყენებთ ნიშნავს რაც გჭირდება ავიდა ტემპერატურულ რეჟიმზე გაითიშა კედელთან კუთხეზე გვაქვს ყველაზე დიდი დანაკარგი ყოველთვის კუთხიდან ცდუნება არ გვექნება მზიანი ადგილა საერთოდ არაა პრინციპში რომ ვაკვირდებით ხო საღამოა უკვე 7 საათი გვეწება აი საიდან გამოვიდა მზე ნახეთ თევრი დღის მაზილზე არც ამ ფანჯრიდან არ უყურებს მზე ამ სექტორს არც იმ ფანჯრებიდან არც იმ ვიტრაჟებიდან ეს ეგრეთ წოდებული არის მკვდარი ზონა ზუსტი ტემპერატურის მოხსნის ალბათობა მეთუმეტეს კუთხიდან რაც არის აუცილებელი და რაც არის შესაბამისობაში
სისტემის და მიხედვით ზუსტი ტემპერატურული მოხსნა, კონტურების გათიშვა, ინერციული იქნება, ინერციული არის ყოველთვის იატაკის გათბობა, კომფორტული ტემპერატურა გვექნება, იმიტომ რომ ვიმეორებ კიდევ რომ შესაბამისი ფართი არის 70 კვადრატი, 70 კვადრატზე შესაბამისობა, შესაბამისად ნაწარმოები 5 კონტური 80 მეტრიანები მოხსნით, რაც გვექნება ალბათობა 6.7 კილოვატი, ეს არის დაბალ ტემპერატურაზე მითუმეტეს დელტა 40-35, ყოველთვის გვექნება კომფორტული ტემპერატურა 22-23 გრადუსი არსებულ ფარჩში, პირველ სართულზე მითუმეტეს, წარმოიდგინეთ ხო, ამ ხელა ვიტრაჟების შემთხვევაში, პლუს ბუხაროსა გვექნება გახსნილი, ახაც დანაკარგები გვაქვს შესაბამისად, კარების შემოსასვლელი, კუხნის ზონა განსაკუთრებული იქნება, მაგრამ თავისი ფანჯრით, ყოველთვის გვექნება შესაბამისობაში ტემპერატურა ეგრეთწოდებული გრადიენტი. იმიტომ რომ ცდუნება არ გვექნება თერმოსტატიკული ნიშნულიდან, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი 5 კონტურიდან დანაკარგები, როგორც კიდევ ერთი გამეორდები პიანოფოლით 0-ში არაფერი არ აქვს საერთოდ, ანუ ინერციულა ხო, კონვექცია არ იცვლება, ქვემოდან წამოსული ეგრეთწოდებული პატოკი ყოველთვის გვექნება ისეთ კომფორტულ რეჟიმში 20 გრადუსი, რომ დღის 1-3 დაჟე ასე ვიტყოდები, პრინციპში თერმოსტატი აიღებს იმ ნიშნულს და უმეტეს შემთხვევაში იქნება გათიშული. რას ნიშნავს იმას, რომ გათიშვის შემთხვევაში მიიღებთ ეკონომიას? კომფორტული ტემპერატურა გვაქვს, გვაქვს ამასობაში ეკონომიას, რატომაც არა, ეკონომია ყოველთვის უნდა იყოს რაციონალური და მიღებული. ასეთი არის, მეგობრებო, ეს მეორე, ასე ვთქვათ, შუალედური იქნება, იმიტომ რომ საერთო დაბოლოება საკვების, ხო, არსებული ფართის საკვების ზონას, ამასაც იხილავთ, ეს იქნება ბოლო საბოლოო ეტაპი მომზადება, ანუ აქ პირველ სართულზე, მეორე სართულზე ხოლმე განხორციელდება დასმა სტიაჩკის, ნახევრად მშრალი სტიაჩკა გვესხმება, უკვე ნიშნულები დასმულია და განხორციელდება, ხოლმე ამასაც იხილავთ და საკვების ზონა გვექნება გარეთა პერიმეტრში, მაგასაც იხილავთ უკვე საბოლოო სახით, ის იქნება კომბინირებული სისტემა შერწყმული არსებულ აუზთან, რა ვაკვირდებით ხო, გარეთ გვაქვს აუზი, ანუ ცხელიწყლის მომზადებაში დახმარება, დიფერენციალური დახმარება, რასაც ქვია ბოილერთან, ზემოთან ნიშნული და მზის ენერგიის გამოყენება, რატომაც არ რაციონალური უნდა იყოს და მეთომედას კიდევ ერთი გამიორდები საგურამო შემთხვევაში, ამიტომაც არის აუცილებელი და პირველჯერადი მეტუშემეკითხებით პანაცეა გამოწეული კომბინირებული სისტემა არსებული ფართისთვის. კეთილი და პატიოსანი ასეთი იყო, როგორც ყოველთვის ჩვენი მიმართულება დაყრდნობილი არის პროფესიონალიზმზე, კი ბატონო, სუპერ იდეალები არა ვართ, არ ვიქებთ თავს, მაგრამ ამასობაში არსებულ პროცესებში ჩართვა როცა მიმდინარეობს და მითუმეტეს მოთხოვნილების და შესაბამისად, ამას რა თქმა უნდა მითუმეტეს პროფესიონალები, როგორც პროფესიონალები უნდა ვიცავდეთ, ამიტომაც გვაქვს დაცული ის როგორც საჭირო არის, ამიტომაც ვიცავთ იმ სტანდარტებს, რაც არის არსებით მნიშვნელოვანი და მითუმეტეს სტანდარტები თუ არ დავიცავთ, შესაბამის სახელსაც ვერ მივიღებთ, შედეგის არ გვექნება. აი ერთადერთი კიდე გამოჩნდა და ესეც უნდა გაჩვენოთ და ეს საოცნებელი არის, ხო, დაფარებული გვაქვს რომ უფრო ვიაროთ, აი გამოსვლები ხო მაგისტრალებზე, როცა კეთდება კარების უჯრედი ხო, ვაკვირდებით ხო, აი კარების ეგრეთწოდებული ჩარჩო, ყოველთვის მაგისტრალები გამოსვლაში აქ არ გვჭირდება ტემპერატურის მოხსნა, მითუმეტეს როცა არ ვიცით წინასწარ იქნება თუ არა ეგრეთწოდებული ჩარჩო ქვემოთა საყრდის, იქნება არ იქნება აქ წამოსული ინტენსიური კონექცია აქ გვჭირდება, იმიტომ რომ კარები შესაბამისობაში ყოველთვის არ ვიცით რა სახის იქნება, ამიტომ უნდა იყოს ყოველთვის დაცული, ამიტომაც გვაქვს ეს კონტურები იზოლირებული, ამას ქვია ეგრეთწოდებული კარტის გაყოფა. ესეც აუცილებელი ნორმაა. კეთილი და პატიოსანი, კიდევ ერთჯერ დაეჯერ საბოლოო სახეს თავის საკვებით, ამასაც მივიხილავთ. ასეთი არის ჩვენი მიმართულებები. მომავალ შეხვედრამდე. მოგესალმებით მეგობრებო, არსებულ ობიექტზე დასმული არის ეგრეთწოდებული ნახევარმშრალი სტიაჩკა, შედავთ ხომ პრინციპში
ვიზუალი, საერთოდ ყოველ პრინციპში განისაზრება ყოველ ვიზუალი, ჯერ ვიზუალიც ჩვენ რა თარი შესრულებული არ გვავიწყდება, ხო? იატაკის გათბობის კონტურები გვაქვს ქვემოთ, სექტორი, კუხნის სექტორი, გამიჯნული ხოლი. მთლიანად არის შემოსასვლელი კორიდორით, აი ეს სექტორი მთლიანად არის გათბობის, იატაკის გათბობის კონტურები. ტემპერი. ტემპერი კიდევ ერთი დაიჭა. მეორე ფარ გვავიწყდება, ხო? ის არის. პირველ აპარატი, ამასობაში უკვე აი ამორტიზაციას მიიღებს არსებული არეალიდან, წაეჭრება და შეიძლება გაგზინდეს უკვე სამომავლო სამრავალო სამუშაოები კედლებზე და კაფელმეტალხის ნაგება, მეტალხის ნაგება უფრო სწორად იატაკზე. გამიჯნული ყოველთვის უნდა იყოს, ხო? ვაგვირდებით აი. აი ქვემოთ გვაქვს პიანოპლექსი, ბერჯა მეკითხებია. უნდა იყოს ზედაპირი, მეც შემეკითხები საერთოდ ზედაპირი იატაკის გათბობის პრინციპის იატაკის გათბობისთვის მომზადებული ზედაპირიც უნდა იყოს აი ასეთი სუბთანულში, რომ დაელაგოს, ხო? დაელაგოს ეგრეთ წოდებული დაალაგდეს, ეგრეთ წოდებული არა, დაალაგდეს პენოფლექსი, XPS-ი, უფრო სწორად XPS-ი, 33-იანი სინკრუიზი ვიყენებთ ჩვენ, ზედაპირი ამიტომ უნდა იყოს იდეალური, არსებულ ობიექტზე გაფრთხილებული იყო, დამკვეთი და ზედაპირი, მით უმეტეს ზედაპირი ქვემოთ 0-ში, როგორც არის ზედაპირი აი ესე გასწორებული, ისე უნდა ყოფილიყო ქვემოთ. ხო, ხალხა ხდება ხოლმე, არსებული პროცესის იგნორირება, სამწუხაროდ, მაგრამ ის რას ვიზავთ? გამოსავალი ყოველთვის არის, მაგრამ საწოლებელი ჩვენია. მე მგონი დამკვეთის ამას აღიქვას და მიხვდება. თუ როგორ ხორცელდება დაალაგება, როცა გაქვს ზედაპირი იდეალური 0-ში, ეს არის წვალების გარეშე და მიღებულიც არის და ზედაპირი როცა არის 2, არის ფიზიკაც არ იცვლება და დაალაგდება სამაგრების გარეშე, ამასობაში როცა გვაქვს, ხო? აი ბიულეტენს უძახე მე. არის ასე ვთქვათ ბიულეტენი გამოწერილი როცა არის ზიგზაგები, ხო? ბობსლეის ტრასას შევადაროთ, იგივე ზედაპირი იყო აი ქვემოთ. ხორცელდება ამასობაში ამისთვის ხორცელდება აი ამასაც გაჩვენებ, ხო, ზემეთ ანახარჯი, აი ამით დამაგრებები, ხო, ეგრეთ წოდებული სოკოები დამაგრება, რაც არის ყოველთვის გაუთვალისწინებელი. გაუთვალისწინებელი როცა არის ამაში უნდა გახორცელდეს ყოველთვის, ხო, არსებული ობიექტზე და არა მარტო ამ ობიექტზე, არსებულ ყველა ობიექტზე, როცა არის გათვალისწინებული ის, რაც არ არის ხოლმე მეტად შადებული, ეს ყოველთვის არის ხარჯი დამატებით. დამატებითი ხარჯი გათვალისწინება. ამასობაში იმასაც თუ ვიგულისხმებთ, ვაღიარებთ, რომ არსებულ ობიექტზე და არა მარტო ყველგან მარტო გასაზრებაში და მითითება ყოველთვის, რომ ზედაპირ უნდა დამახვედროთ სწორი, იდეალური სწორი, იდეალურად სწორი. და რა თქმა უნდა, ესეთი სწორი. ზედაპირ უნდა იყოს ყოველთვის იდეალურად სწორი, რომ დაალაგდეს, რომ სიცარიელები არ იყოს. სტიაშკას რომ დავასხოთ ეს ვიზუალი, კი ბატონო, გასაგებია, რომ დაინახოთ ვიზუალს, რომ სწორია, მაგრამ იმის ქვემოთ რაცაა, ის გვაინტერესებს ჩვენ. ის უნდა იყოს ზედაპირი გასწორებული, ზუსტად აი ასე, როგორც არის აი არსებული ზედაპირი უკვე დამუშავებული, დასმული. აი ესეთი ზედაპირი უნდა იყოს ის ქვემოთ, რაცაა, რაზეც არის აწყობილი იატაკის გათბობის პეროგი და შემდეგ არის დასმის პროცესი განხორციელებული. ესეც გაითვალისწინეთ. მეორე საათსაც გაჩვენებთ, ხორცინდება ხა იქ კაფელმეტრახის სოლიდატელებში მოპირკეთება, სოლიდატელების მოპირკეთება უბრალოდ ზემოთ არეალის დასხმასაც ისხილავთ.